Do you have nervous? You have nervous? Yes, I'm fucking nervous. Hey, what can I do me? ყველაზე შარიანი ტაქსის მძღოლი. Hey, Shut up. Shut up, and no. Drive the car like the law What says to do you- drive. მაინც როგორ ფიქრობ, მათ უფრო სუსტი ნერვები აქვთ თუ შენ? საბოლოო ჯამში მე. გზავრები გავიგე, მაგრამ ვის მიმართ არ აგიწევია ტონი და არც აუწევ არასდროს. საქართველოში ყოველთვის ისეთ სამსახურებს ვეძებდი ხოლმე, სადაც იქნებოდა შარვალ კოსტუმი ჩასაცმელი. არასდროს სურვილი არ მქონდა რომ ენა მესწავლა, იმიტომ რომ ვიძახდი რომ რა თქმა უნდა ენა, ანუ ჩემ ქვეყანაში საქართველოში ენა არ მჭირდება მეთქი, მაგრამ მაგრად ვწდებოდი და ეხა მაგრად ვნანობ. პირველი რაც ვისწავლი ამ ქვეყანაში არის დროის ფასი. თურმე როგორ მალე გადის დრო და შენ არ იცი. ვნანობ იმას, რომ ჩემი ძვირფასი მამიკო ბოლო წუთები და ბოლო გზაზე ვერ გამოვემშვიდობე და მამაჩემს მიწა ვერ მივაყარე. ყოველთვის ერთ რაღაცას ვნატრულობ ხოლმე, რომ მამაჩემის სასაფლაოს უბრალოდ მიწას რო შევეხო. ვთვლი თავს ვალდებულად, რომ მე იქ უნდა ჩავიდე. ბებიაჩემები მე ვფიქრობ არ იმსახურებენ იმას, რომ სხვამ დამარხოს, ან კიდე მე აქედან ფული გავაგზავნო და უბრალოდ ხალხი მოვიდეს და ვიღაცამ ბებიაჩემის საფლავი გაიტანოს. აქ ვმუშაობ ტაქსზე, აქ ვმუშაობ სიტყვაზე საჭმლის მიტანაზე. რა პრობლემაა? საქართველოში ჩავალ და იგივეს გავაკეთებ. ეს აბაშის ჭადზე და სულგუნზე გაზრდილი ბიჭი საიდან მოხვდი ამერიკაში? მიყვარხარ და მენატრები და მალე დავბრუნდები. ისე რომ თქვენ არ გეცოდინებათ. West Coast, I know you want it right. You don't know what you.